მე ჩემი თავისთვის ვეღარ ვიცლი, ესე იგი რა. მობრძანდით. გამარჯობა. მობრძანდი, რა გნებავთ? ერთი წამით, მოდი ჩემი ძმა რა. მოდი საქმე მაქვს ბიჭო. მობრძანდით, არ მინდა, არა, ერთი წამი მომისმინე, თავიდან ბოლომდე უნდა შემცვალო რა, 100%-ით. გეტყვი ახლა როგორ რა, ეს მკერდს ხო უყურებ? აი ეს მკერდი მინდა რომ დიდი მქონდეს რა. აი ეს თეძუები გამოყვანილი იმენა ლამაზად. ეს ცხვირიც მინდა ცოტა რო ავწიო, პატარა აპრეხილი რომ მქონდეს, ეს თვალი ჭრილიც გამისწორე რა და ბოტოქსები და იმენა მკერდი რა თმების დამიძელე. ხო რა, 100%-ით უნდა შემცვალო ვაფშე რა. რა რა რამდენი რაღაცა რა ვიცი მე რა გეტყვი ეხა რა ხდება რა, ჯარს ვემალები და დღეს თუ არ გამიკეთე ეს ყველაფერი მაგარი დარხეული მაქვს ხვალ წამიყვანენ იმენა ჯარში რა. მე იმას რო გაიკეთებ ხო რა. მე რა თმა შემიძლია და მაკიაჟი მეტი არაფერი რა ვიცი. ანუ სოლარიუმი გაქვთ? სოლარიუმი გვაქვს. სოლარიუმიც მინდა რა, ფერი რო შევიცვალო კანის ფერზე არ თუ გინდა სოლარიუმში შებრძანდით ჯერ და მერე თმას გაგიკეთებ და მაკიაჟს. მე რა ვიცი. აი აქეთ მობრძანდით, აი შებრძანდით, მანდ ისაქენით მოკლედ ხო პირსახოციც მანდ არის და ტანსაცმელია, შიგნით რაც სად არის ტანსაცმელი? რაღაცეებია, ვიღაცის რაღაცეები, რა მინდა შიგნით. ქალო! მე რამდენად გითხრა რომ ნუ აშრობ ამ ტანსაცმელს სოლარიუმში, რა უბედურება არის ესა? აჯამსანდალი რად მინდა სოლარიუმში, ბიჭო, მომაცინე. რა არის ესა? ქალო საჭმელს რატო აცხელებ? ათასჯერ არ გითხარი მე შენ სოლარიუმში? რა სიკვდილი არის ესა ე? ვინ არის ეს არ შემაწუხა კაცო, აღარ შემიძლია რა. სოლარიუმი არ გამიხადა იმათ რა ქვია ღუმელათა აქ ა? მიკროვალნოკა არის თუ სოლარიუმი ეგა? გამარჯობა. ე. გამარჯობა, დემურიას სალონია ისა? დემექსა ვარ მე და დემურია არ ვიცი ვინ არის. თმე შეჭრა გნებავთ? არა, ცოფიკოსთან ვარ, ცოფიკოსთან. სოფიკო! ვიღაც არის შენთან, მოდი აქ. მე რა მიაქვს ყურადღება თუ ვიღაცა არის მოსული? ვაიმე. მოხვედი ქალო? მოდი, მოდი, მოდი აქა, მოდი, ჩემო გადაკალულო. ვერ არის ეს? ის რა ქვია, სადა ხარ ამდენი ხანი ისე, ჰა? სადა ხარ ამდენი ხანი მაგელოდო შენ დაპალო სასიკვდილი შენ, ჰა? ქალო, იცი რა მხელა პრობკებია, რა მხელა პრობკებია, იცი რა მხელა პრობკებია, იმენა პიზდეცია, ქალო! შენ ამოწიდი, ქალო, ვაიმე, აი წმინდა, ქალო, პიზდეცი მეორე აღარ თქვა, თორე მამა შენთან გაგიშებდი დასამიწებელ. ვაიმე, მამა ჩემზე მეორე აღარაფერი აღარ თქვა. ვაიმე, ვაიმე, დემური გამარჯობა. რა ხდება აქ? ისა რა ქვია, ისა დემური გენაცვალე ჩემი გოგო არ ჩემი თეონა ულამაზესი რო გეუბნეოდი ლამაზი ზურგიანი მე ხო ჩემი აი, მოვიდა თუ არა? ნახე, ნახე როგორ ეს არის შენი გოგო? ნახატიანი, გაიჭიმე ქალო, გაიჭიმე, ბეცო, ბეცო. ხო, ისა მოვიდა რომ ისა ასწავლე თმის შეჭრა ასწავლე ბავშვთა, თმის შეჭრა ასწავლე ბავშვთა. დაჯექი, დაჯექი. ქალო, შენ ხო არ გაგიჟ, რა თმის შეჭრა უნდა ასწავლო, რა შენი გოგო მომიყვანე აქ, ის კი არა მაქვს მე, რა ქვია, სკოლასასწავლებელი ლიცეუმი. ასწავლე, რა მიასწავლე ბიჭო? რა უნდა ვასწავლო, ქალო, შენ გიჟი ხო არ 7 წელი სწავლობდი მე თმის შეჭრას, გიგი რა უნდა ვასწავლო? კარგი, მაშინ გამეკმიდე ხმა წარბების ამოღება ასწავლე ბავშვთა. ქალო, დამანებე თავი, მე აქ ვერაფერს ვერ ვასწავლე, ვერავის, ჩემი საქმე მაქვს, ე? მაშინ რაღაც ასწავლე, ფრჩხილების გაკეთება მაინც ასწავლე, დემური. ვერ ვასწავლი მეთქი, ქალო, შენა ვერ ხარ? აი, შენ ამოწყდი, შენ ამოალაგე, გოგო, ამოალაგე რო დგახარ აი ეგრე, გაკვეთილები მაინც ასწავლე, გაკვეთილები მაინც ასწავლე. გადი, ქალო, თავი დამანებე ეხლა, გაიყარ. გადი, შინო, შენ რაღაცაში მაინც ხო უნდა გამომაგდი, არა? რაღაცაში ხო მაინც რა დამილაგე ეგ? რაღაცაში ხო მაინც უნდა გამომაგდი, არა? თავი დამანებე. ადექი გოგო, ადექი, ზანტო, ზაქო, ზაქო. ადექი გაიარე, გამოიარე. ხო ხედავ, აგე? აი ეს სოფლელი, აი ეს ხიხო, ხიხო, ხიხო. როგორი ჩამოვიდა? სოფლიდან ჩამოვიდა და აგე მთელი ელიტა ამასთან დადის ეხლა, აგე? თან ნახე როგორ ტანსაცმელები აჩვია, გაახილე თვალები, ბეცო. ვინ არის ქალო, ხიხო, ვიზე ლაპარაკობ? უი, უი, შენ დემური, დემური. შენა ქალო, ცოტა წესიერად ილაპარაკე ეხლა. მოდი შენ გამიკმიდე ხმა, ფიქრები ცოტა ხმა მაღლა მომივიდა კაცო. კიდე და შენა ის ანა ვთქვი, ის ანა ვთქვი ხმა მაღლა მენახირე რო ხარ, მენახირე რო იყავი, მენახირე და ძროხებს რო დასდებდი, ძროხებს რო დასდებდი წინ და უკან და ბალანსს რო მარცხნედი, აი ეგრე, აი. ქალო, გადი ეხლა გაეთრიე აქე და საქმეს მიყედე შენ. როგორ შეცხვებოდი? მობრძანდი, ჩემო კაი, დავბრძანდი. შენა გამარჯობა, გამარჯობა. შაპკა მინდა რომ შემძრე. დავბრძანდი, შაპკა არ ვიცი, მაგრამ რაღაცას მოგიფიქრებ. წინ წაიკითხე არ მე დამანებე რა, ქალო, დამანებე რა. ქალო, ეხლა წყნარად იყავი, არ მომთხაროთ ნერვებზე აქა. რა პრიჩოსკა გინდა? შაპკა, შაპკა. მე რაღა დრო შაპკა არის, გოიმური არის, 90-იანებში ჭრიდნენ მაგ შაპკასა, მე მეზიზღება ჭირივით. ისა დემური, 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 რა უნდა მიცი ჩემა გოგომ ისე კარგად იცი შაპკა ხო იცი ქალო, ადექი, ადექი, ზაქო. აი რა ვიცი, ქალო, შაპკა არ ვიცი. იცი მე? ვაიმე ქალო რა არ იცი ქალო თან ისე კარგად იცის. აი შენ დებილო შენა როგორ არ იცი? აი შავ ქონდა აი შაპკას ისე კარგად ანჭინდა მე მჭრი მე თვითონ ვიცი. აი ეგეთი ლობიოსის ამ მქონდა მათლაფა ალუმინის მათლაფა დავახურებდი ჩემ თეონას და აი ეგ შემოურბენდი მაყრატი და აი ეგეთი შაპკა ქონდა აი ეგეთი შაპკა ქონდა გოგოსა. ხო, მე რო არ ვიყო, აი ხა ჭუჭყი შეგჭამდა, აი ჭუჭყი. იცით რა არის? ხო, ძმა. შაპკას ნაღდად არ გიჩერთ ეხლა, ძალიან გოიმური არის მაგას ადრე ჭრინდა. მაქვს ძალიან მაგარი პრიჩოსკები. ჩემთან ეხლა მთელი თბილისის ელიტა ჩემთან დადის, რა ვიცი, ვინ აღარ დადის. მაქვს მაგარი ეხლა მოდაში რაც არის. თუ გინდა იმას გაგიკეთებ, რა ქვია. ეხლა აი ზალიკოს პრიჩოსკა მაქვს ძალიან მაგარი, კურიერის ზალიკოსი. ხო. მაიკო ასათიანის ძალიან მაგარი პრიჩოსკა მაქვს, ეხლა ძალიან მოდაში არის. ხო, რა ვიცი, კიდე ვისი გითხრა, აბა რა ვიცი. იმის, რა ქვია, დიკოსი, აგერ დიმასი, რა ვიცი, ძალიან ბევრი მაგარი ტიპების ისა მაქვს, მერაბის სეფაშვილის ისეთი კაი პრიჩოსკებს ვუკეთებ მე. ჯაჯანიძე თუ გაქვს, ჯაჯანიძის პრიჩოსკა? ჯაჯანიძის აღარა მაქვს. ქონდა და მოგვიკოდა. რა მოგიგდა მე? დასამაგრებული თუთი ყუში იყო და მოგვიკოდა რა. ბაზარი არა. იცი ისე გავაკეთებ, რომ ძალიან კმაყოფილი დარჩა. მოდი აბა დაწყდები. ადექი გენაცვალე, გაიარე, გამოიარე, ჩემო ლამაზო, ჩემო ულამაზესო, რომ ცოტა გაზაფხულის მოახლოება და ჰორმონების მოჭარბება რომ შეგეტყოს. ვაიმე დამალე ქალო მეიზარება რა ვერ გაიგე? ზაქი ხარ და მაგიტომაც გეზარება, აი მამაშენსთან გავხარ მაგით. ვაიმე მამაჩემზე მე არაფერი აღარ თქვა მეთქი. დებილი, გითხრა დებილი ესა. ბიჭო, რა ამბიც ახლა მე უნდა მივიდე თორე შენ რა. როგორ ახარ გენაცვალე, როგორ ახარ? რა კაი მაშინ ჯერ ვიცი. აი ეგრე გიხდება, აი. ჩემთან მუშაობს, არ მიაქციო ყურადღება. აბა გამოიხედე იქით, გამოიხედე ისეთი ერთი წუთი დამაცავე მიწაში ჩაგდებ შენა ეხლა იცოდე. აბა გამოიხედე როგორი კაი გოგო მყავს, ისეთი კარგი გოგო არის ჩემი თეონა, უფროსი უკეთესი მყავს, მან კაცი სანაი ცუდი. ყველაფერი აქვს თავის ადგილას. მკერდი, თეძო, ბაყვები, წელი, თიაქარი. ოღონდ თიაქარზე მკურნალობს. ქალო! თიაქარზე მკურნალობს, მაგრამ არ არის პრობლემა, ხო? ეს არ რო არა მყავდეს, მე სხვა კი ვერ გავიგამართობ და. ეს იქ უნდა გამოვიყვანო, რა ქვია, ნიჭიერები რო არიან. გამოდი, გადი ქალო, აქ რა გინდა, იქ გამოდი. ადექი ქალო, რამდენჯერ უნდა გითხრა, რომ გადაგათხალიშო, აი ეს ბადრიჯანი თავში. ადექი მამაშენივი ძანტი ნუ ხარ, მამაშენივი ძანტი. მე არ ვიცი რა, მე არ ვიცი რა თაობა მოდის, ესე იგი დედაჩემსა ხო აი თვალებში უყურებდი ხოლმე რომ დედი მეთქი გეხვეწები რაღაცა ხელსაქმე მომეცი რომ გავიარო გამოვიარო გავაკეთო მეთქი. ეს კიდე ქალო ზაქი აი ეგ მძორივი თაგდია აი ლეში კუჭი ან გაფლაშული მარტო ჭამაზე ფიქრობს რა ჩაიყაროს მუცელში. ვაიმე არა დავიღალე თავი შემაზიზღე უკვე შემაზიზღე. ხო არ ვიცი მე გადი მომწყდი აქედანა. ღმერთო მართლა რა დავაჟავე უფალო რა. დიდება შენ და მაღალო გადმომხედე ღმერთო. მაშალა აი ეგეთი შვილი ძღისი ვარ მე. აი ეგეთი შვილი ძღისი ვარ ესეთი დაპალი შვილი უნდა მყავდეს კაცო. 17 წელი მარტო მაღურის ფაბრიკაში ვმუშაობდი. 7 წელი ისა რა ქვია სად ვმუშაობდი კაცო ტრიკოტაჟში ვმუშაობდი. რა ვიცი ათასი აი ეგეთი შვილი უნდა მყავდეს მაგის ღირსი ვარ ჰა? მაგის ღირსი ვარ ღმერთო. რატო ხარ ღმერთო გაჩუმებული ჰა? რატო ხარ დამელაპარაკე ხმა გამეცი? ეს ნენა ემინემი აჰა, ღმერთი არ მისმენს და აი ეს ბიტბოქსი ძმას ჰა? ღმერთი არ რეპერია ჩვეულებრივი. ბეტიში რეპერია იმენა. აი მე. გიჟემ და რა არის, გიჟებში ვარ, მაგრამ ძალიან მაგრად ეს რო არ გადაშალე ეს გადაშალე წიგნი წაიკითხე, აი დაგინახავ რაღაცა. გადი ეხლა მაცადე, გადი, მაცადე, ხო ხედავ იმას შვები, რა ქვია. 1000 კლიენტი არის. გადი და ნუ მომიშალე და ვაიმე. დამპალო შენ. ვაიმე. აჰა, შენი ბრალი არ გაუჭერი პაციბას რა კლიენტს. რას აკეთებ, ჩემ ვაიმე, მოიტანე. სისხლი მომდის. ბაბა მოიტანე. რა გაუჭერი ბამბა. იგია, ქაღალდი მიადე მაგასა ქაღალდი არ არის ჯანდაბა შენა, ბამბა სად არის გოგო? გაიცა ქაღალდი უნდა მაგასა ბამბას მოვიტან. გამოეცანი აქ აჰა. ჯანდაბა შენ. ვაიმე აჰა. რაში დაგეხმარო? ქაღალდი უნდა ამასა დაიდე შვილო. რა კაი სასიძო ბიჭი ხარ შენა, რა კაი სასიძო ბიჭი. გადი იქიდან რა. ქაღალდი არის დაიდოს ეს ანუ აეწურება. აქეთ აყურ არაფერი არ არის გაჩერდა სისხლი. ვაიმე. მოდი მიხედე, ქალსა მიხედე, ქალსა. აღარ შემიძლია. რა მე რას დამხვდები, რას გადი ქალო, აქ არ მომიყვანო ეხლა ისა რა ქვია, აღარ რა კარგი სიძე მყავს, რა კარგი სიძე მყავს, ამას ვენაცვალე, რა სიძე ქალბატონო, თავი დამანებე რა თუ შეიძლება. უი, უი, როგორ ესე ბრაზებ ცოდი, არა უშავს, ეხლა გაბრაზებული ხარ, შენა გული ხარ მოსული, მაგრამ არა უშავს, სიდედრი შენ არაფერს არ დაგიშავებს. გადაყვება მოგეფერება თანა. ისედაც ავარიაში მოვხვდი გუშინ ჩემი რენჯი დავარტყი ვიღაცის XP-ს, რაღაც DM ვკეთე იმას. რა დაარტყი რა რა? რენჯი. აი მე მეც ისე მტკივა ეს მენჯები, ანუ აი ესე დარტყმა მაქვს ისე აი ახლა თავიდან ბოლომდე, აი შენ გენაცვალე შენა. შენ გენაცვალე შენა, მოწმე შენა. გაიწიე ქალო, გაიწიე, მე რას აი მე ეს საგიჟეში ვარ რა. ეს რო არ მყავდეს? მე აქ მოვიწყდი. ალო. ხო, ციური, არა გოგო, არა, ცოტაც მაცადე რა. რა ვქნა, ქალო, არ ამყავს კლიენტები და ეს ქირის ფული საიდან გადაგიხადო? გადამივარდა ერთი თვეც. არ ამყავს, შენ თავს ფიცა ვარ, ციალა. მელოტების მეტი არავინ შემოსულა ამ თვეში ჩემთან. ხო, მერე მელოტმა რა უნდა დამიტოვოს? გეხვეწები რა, ერთი თვეც გადამივადე რა. კაი, ხო? ნუ მალე შემჭერი რა, ჩემი ძმა შენ. რა ბიჭო? არა, დავამტქნარე უბრალოდ, კაცო, შენ კი არ გაიგებ. რა დაამტქნარე თუ სკაიფში შეხვედი ჩემი. მოდი აქ ეხლა, მოდი შე დებილო შენა. მიდი აბა ყავა მიუტანე. გავასწორო. ყავა მიუტანე ბიცა. ყავა მიუტანე ბიცა, მიართვი და ცოტა ისე გადაიხადე. არ მინდა რა. შენ სასიკვდილე შენა, მიდი გაადგე, გაადგე, მიდი აბა როგორ მიათმევ ყავასა, დაგინახოს დედამა, დაგინახოს. ახ, შენ ეს ვაიმე, მე არ ვიყავი. რას აკეთებ, ქალბატონო? გენაცვალე, ყავა ამით სად ვიარო ეხლა ქუჩაში როგორ ვიარო? არაფერი არ მოხდა. მოდი რა მომაცილე ეს ქალი აქედან. თავიდან მოგიტან ყავასა, შემაგაზიანე. ათრიეთ აქედან შენა, როგორ ესენი ვინ ყავს სამსახურში? არაფერი არ არის. გადი მოიტანე. ამით ქუჩაში როგორ გავიდე ეხლა ამეცი კაცო? ვაიმე გადავიდე. ყავა მოგიტანე, გაიწიე ბიჭო, გაიწიე, შენ ზაქო, შენ ყავა მოგიტანე. მე ბიჭო ნორმალურად ვიყო, გაგიხმა როგორ შეიძლება, როგორ შეიძლება. მიდი რა მალე შემჭერი და დამიხლა. ვაიმე, ვაიმე, დაიცადე, ვაიმე უკაცრავად რა. გაგიშვებ ამას ეხლა. დაიცა, გენაცვალე. დაიცა, გენაცვალე, ეხლა არანაირი სად ვიარო? არანაირი პრობლემა არ არის. ეს ნორმალური არის ეხლა ჩემი ძმა? ამას ამოვა ეგრევე. გადი ქალო, რას აკეთებ? რას აკეთებ ქალბატონო? ხო? აჰა, გავაწკრიალე თუ არა? ამით სად ვიარო ჩემი ძმა? გავაწკრიალე გადი ქალო, გადი, აღარ შემიძლია, შენა ვინა ხარ ერთი წუთით გამოდი ეხლა თუ ეგ გადაგაყარია ეს ფხვნილი. გენაცვალე, აი ხა ფხვნილზე რომ ვიყავი გასული, ხო? ის შავი მანქანა თქვენი აქ არის თუ იყო? აა ეგეთი დიდი მანქანა იყო, აი. იასნა ჩემია ხო? თქვენია, ეგ ჩაქცეულები ხართ თქვენ, ა? ვერ გავიგე? ჩაქცეულები ხართ თქვენ, ა? ანუ იცი ისე თქმა მინდა რომ მამა შენს აი ესე ღორივით ღიტი ანდევს წინა დიდი. დიდი ღიტი ანდევს აი ეგრე. ფეხები ხო ესე იგი ჩაქცეულები ხართ. ძალიან კაი, მოდი გოგო მაშინ გაეპრანჭე ხმან გამიკმიდე ჩემ გოგოს შემოუშვებ ეხლა. ეს უცებ გაგიშრება, უცებ ფენით ვაიმე, შენ ამოწყდი შენა, შენ ამოწყდი შენა. მოდი აქ, მოდი, რა კიდე გითხარი, ქალო რომ აი ეგრე ნუ დგახარ მეთქი, გამოთე ეგ ფენი შენ კიდე, ჰა? გამოთე, ესე იგი დემური არ ვიცი მე რა თაობა მოდის. ხასა ქალო, ზოგსა მკერდი არა აქვს, მკერდი არა აქვს და აი ეგრე დადგებიან ხოლმე, აი რომ მკერდი გამოაჩინონ და ამასა კიდე მკერდი აქვს და დგას აი ეგრე. ჩვენა გვაქვს ჯიშად საერთოდ დიდი მკერდი. დიდი მკერდი გვაქვს ჯიშად, ჩემუსა გაქვს, ჩემუსა გაქვს, იმას აქვს აი ეგეთი, აი. თან აი ეგეთი მკერდი, აი. აი ეგეთი მკერდი შედამყავ. გადი ქალო, გაჩუმდი ქალო! ვაიმე აღარ შემიძლია რა, მაპატიეთ რა, ძალიან ისე მოხდა უცებ გაგიშვებთ ეხლა. წადი, ქალო, აქედან თავი დამანებე, წადი ე. წამიდე, თმები არ უნდა ავხვეტო, თმები არ უნდა ავხვეტო. თმები არ უნდა ავხვეტო, თმები არ უნდა ავხვეტო, ჰა? თმები არ უნდა ავხვეტო. გამოიწიე წუთი თმები ავხვეტო, გამოიწიე ერთი. გამოიწიე თმები ავხვეტო. всё. გენაცვალე, შენი თმები ახვეტილია. აი აქ არის, ხო? ჭაღარები ცალკე გადავაწყე, შავები ცალკე კუნჯიკში გაგეხვია. შენი რაც არის, შენი უნდა იყოს. შენი რაც არის, შენი უნდა იყოს. მე სხვისი არაფერი არ მინდა. სოფიკო ისე მოვიდა აქ რომ არავისი არაფერი არ უნდა. ჭაღარები ცალკე აი ცალკეა ბატონო. ვაიმე მაპატიე რა, ძალიან არეულობა არის. მიდი რა, მალე. ძალიან არეულობა არის და მაგიტო მომიწია ესე. რას დაიმსგავსა, რას დაიმსგავსა ეს საღოლი არის, საღოლი არის, კაცი. მალე გამიშვი. ისე ხო, აი ეხლა აი. გადი ქალო მოხვეტე და თავი დამანებე, წადი რა, წადი. ხმა გაიკმენდე, აი ეხლა ხო, ჩემ გოგოს რო დააკვირდე ხო? აი ჩემი ახალგაზრდობის სურათები რომ მოგიტანო, კოპიო ერთი-ერთში ვართ, ერთი-ერთში ვართ. აი ეს კერდი აქვს ბიცოლა მისის. აი ეს თეძოები აქვს ძალუა მისისა. ხო და აი ეს კოჭები, აი ეს მთლიანი, აი ეს კოჭები აქვს ჩემი მულის, ოღონდ უფროსი მულის. აი საბერძნეთში რო არის წასული, აი მუნისა აქვს, აი ეს ფეხები, აი გენაცვალე. აი გადაობთ ქალბატონო, ბოდიში, მაგრამ აი ვაფშე არ მომწონს თქვენი გოგო. უი, უი, როგორ შეიძლება? არ არის პრობლემა გენაცვალე, ეხლა გაზეთს მოგცემ, გაზეთი გადააფარე, თუ არ მოგწონს რა, არ ავალდებული ხარ. რა გაზეთი ქალბატონო, ინტერესს მიაქვს მთელი მსოფლიო, რა გინდა შენი გაზეთი? უი, არანაირი პრობლემა არ არის გენაცვალე, მე ის შენ ისეთ სიდრი გეყოლება, ინტერნეტი გადააფარე, არ არის პრობლემა. რაც გინდა, გინდა გაზეთი და გინდა ინტერნეტი. ეხლა მომისმინე შენა გენაცვალე, ამდენი ლაპარაკი აღარ გვინდა, მოდი აქ, მოდი, რაზო მაგაქვს, თითი რაზო მაგაქვს, აბა? თითი რაზო მაგაქვს? წავიდეთ ეხლა, კაი ქორწილი გადავიხადო. ხელი გამიშვი, ქალბატონო. კაი ჯიბში ჩავჯდე. ჩემი ძმა ერთი წამი ერთანამ ჯიბში უთხარი რა რამე რომ გამიშვა, ახლა რაღაც სად მომიყვან ეს რა არის? მე ბევრი არ ლაპარაკო ეხლა თორე გაგიცხე სადაც არის. მე უნდა მოდი გენაცვალე თანახმა ხარ? მოგწონს ბიჭი კაი ბიჭი არის? რა ვიცი ხა მე რა ვიცი. გამიშვი, ხო და მოკიდე, ხელი მოკიდეთ, ხელი მოკიდეთ ერთმანეთსა. ხელი გამიშვი, ბიჭო, ვატოს ხელი გაუშვი, ბიჭო. მოკიდე მეთქი ეხლა ხელი კაცო, გოგოს ქორწილება. გეპატიჟები ყველას. ხელი გამიშვი, ბიჭო. ხელი მოკიდე, ხელი მოკიდე, გამოიწი აქედან. გამოიწი. გილოცა, გილოცა, გენაცვალე, გილოცა. ხელი მოიყვანე, გილოცა. გადი ქალ.